ეს ნახატი სინამდვილეში რას გადმოცემს, მოდი ამაზე ვილაპარაკებ ჯერ. ამ ნახატში მაქვს რაღაც კანფეტები და ის რომელიც გაფერადებული არის ყავისფრად, მეუბნება რომ გარედან შოკოლადი აქვს ამ კანფეტს. იმას რომელსაც სიაწერია, მეუბნება რომ კიდევ ქოქოსი აქვს შეინდ. და აი მაგალითად ახლა ამ კანფეტს არც ერთი არ აქვს, ამას მარტო ქოქოსი აქვს, ამას ქოქოსიც აქვს შოკოლადი, ამას მხოლოდ შოკოლადი. ახლა როგორ შემიძლია მე, როცა ესეთი რაღაც მოცემულობა მაქვს, ლამაზად გადმოცემ ეს ინფორმაცია და თან ანუ არ მხოლოდ ლამაზად მიზანია გარ არის მარტო. მიზანი ის არის რომ გასაგები მარტივი დალაგებული იყოს. ანუ რა გზები არსებობს ამისთვის. ხო მოდი შემოგთავაზოთ პირველ გზას რომელსაც ქვია ვენის დიაგრამა და აქ რეალურად რა ხდება. ვიღებთ რაღაც პრაქტიკულად იმ სამყაროს რაც გვაინტერესებს. ამ შემთხვევაში სამყარო არის მხოლოდ კანფეტების რაც მაქვს აქ. მხოლოდ აი ამ მარტკუთხედში ასე ხა დავხაზავ მოცემული მექნება ყველა ის კანფეტი და მხოლოდ ის კანფეტები თან რომელიც აი აქ მაქვს. ამას ეხება ახლა ეს. კარგი. ახლა მოდი გავაკეთებ ესეთ რამეს. გავაკეთებ ერთ წრეს. გავაკეთებ ესეთ ერთ წრეს. და ამ წრეში შევა ყველა ის კანფეტი. ყველა ის კანფეტი. მოდი, გავაკეთებ ბარემ შოკოლადის ფერს, იმიტომ რომ მინდა რომ შოკოლადი რომელსაც აქვს, ის კანფეტი შევიდეს აი ამ წრეში. ესე გავაკეთებ ესეთ წრეს და ამ წრეში რაც კი შევა, ყველაფერი ესე იგი არის კანფეტი, რომელსაც შოკოლადი აქვს გარიდან ამ შემთხვევაში. ახლა გავაკეთებ მეორე წრეს და ეს მეორე წრე, ანუ ცხადია ზომების მიხედვით არ ხაზავ, იმიტომ რომ ანუ მოიცან ხო, კაი, ოსასე არ უშოს. ზომების მიხედვით არ ხვაზავ. თავი რა არის? თავი არის უბრალოდ შინარსი კონდეს ამას, შინარს ატარებდეს, ასე ვთქვათ. და არა იმას რა ვთქვათ, ეს ორი სიმრავლე ერთმანეთის ტოლი. ეხლა ეს რომ დავხაზე მე, მოდი ეს რამეს გავაკეთებ. ჯერ დავთვლი რამდენში შედის შოკოლადი და ჩავწერ AMD წრეში მაგ რიცხვს. ანუ რამდენში შედის შოკოლადი? 1 2, ანუ მხოლოდ შოკოლადს ვეძებ ჯერ. 3 4 5 6. ესე იგი 6 კანფეტია ისეთი რომ მხოლოდ შოკოლადი აქვს. ამიტომ აქ ჩავწერ 6 და ეს წრე ესე იგი მე მეუბნება რომ ისეთი კანფეტი რომელსაც მხოლოდ შოკოლადი აქვს არის 6. ახლა მაინტერესებს რამდენი კანფეტია ისეთი რომელსაც აქვს მხოლოდ ქოქოსი. ნუ ასეთი არის 1, როგორც ხედავთ, დანარჩენი შეღებილია, ანუ მხოლოდ ქოქოსი რომ მქონდეს. ამიტომ აქ დავწერ 1. ესე იგი ეს არის სიმრავლე, სადაც მოცემული აქვს კანფეტები რომელსაც მხოლოდ ქოქოსი აქვს. და ახლა ორივე რამდენს აქვს? მოდი მაგასაც დავთვლი. ეს არის 1, 2 და 3. ესე იგი 3 ისეთი კანფეტი მაქვს რომ ორივე არის შიგნით ქოქოსიც და შოკოლადიც. ამიტომ ეს არის სიმრავლე რომელიც რეალურად წარმოადგენს ამ ორი სიმრავლის გადაკვეთას. თუ დავაკვირდით, იმიტომ რომ ნახეთ მართლაც ამ წრეში შედის და ამ წრეში შედის. ანუ ქოქოსიც აქვს და შოკოლადიც აქვს. და დანარჩენია 1 და 2 რაც დამრჩა, რომელიც არ შეიცავს არც ქოქოსს და არც შოკოლადს, არის გარეთ. ანუ აი ამ სიმრავლეებში არ შედის. ეს არის ვენის დიაგრამა, ესე გადმოგვცემს ვენის დიაგრამა ინფორმაციას. ეს არის ერთი გზა, რომელთან შეგვიძლია გადმოვცეთ ასეთი სახის სიტუაცია, როცა გვაქვს. ხო მეორე. მეორე შეგვიძლია ესეთ რამე გავაკეთოთ, ერთგვარი ცხრილი. ესე იგი, ერთგვარი ცხრილი ვქნათ. და მოდი ესეთი რამე. აქ დავწეროთ ქოქოსი, აქ დავწეროთ არა ქოქოსი, აქ დავწეროთ შოკოლადი, აქ არა შოკოლადი. და ახლა მოდი ვნახოთ რამდენი კანფეტი არის ისეთი, რომ აქვს შოკოლადიც და ქოქოსიც, 1, 2 და 3. ესე იგი, აქ დავწერ 3-ს. შემდეგ რამდენი კანფეტია ისეთი, რომ აქვს შოკოლადი, მაგრამ არ აქვს ქოქოსი? 1, 2, 3, 4, 5 და 6. ესე იგი, ასეთი 6-ია. შემდეგ რამდენი აქვს ისეთი, რომ შოკოლადი არ აქვს, მაგრამ ქოქოსი აქვს? 1. ხო, მხოლოდ არც კიდე ამინომებს, აი ეს 1. ესე იგი, მხოლოდ 1-ია ასეთი. ამიტომ აქ დავწერ 1-იანს. და შემდეგ ისეთი რამდენია, რომ არა აქვს შოკოლადი და არა აქვს ქოქოსი? 1 და 2. ასეთი არის 2. ამიტომ აქ დავწერ 2-იანს. და ესეც მშვენივრად მიჩვენებს იმას, მეცა ცოტა გავწიო ეს, მშვენივრად მიჩვენებს იმ სიტუაციას, რაც აი ამ კანფეტებში არის. ანუ თუ მაინტერესებს, თქვა მოვედი და შევხედე ამ ცხრილს და მე მაინტერესებს რამდენი არის ისეთი, რომ შოკოლადიც აქვს და ქოქოსიც. ვა, აი ამათ თანაკვეთაზე წერია, აი 3. ანუ ასე გვაძლევს ინფორმაციას. შეგვიძლია დავწეროთ კიდევ დამატებითი ინფორმაცია, მაგალითად სულ აქ და სულ აქ და დავთვალოთ, რომ 3 + 1 იქნება 4. ესე იგი, ეს 4 რა იქნება? ისეთი კანფეტების ჯამი, რომელთაც ქოქოსი აქვს, სულ რამდენია ეგეთი? აქ იქნება 6 + 2, ანუ 8. ესე იგი 8 არის ისეთი, რომელთაც არ აქვს ქოქოსი. ამათ თუ დავაჯამებთ, 3 + 6 არის ისეთი, 9 ისეთი, რომელთაც აქვს შოკოლადი და 1 + 2 არის 3 ისეთი, რომელთაც არ აქვს შოკოლადი. ანუ ესეთი ცხრილებით ძალიან კარგად გადმოგვცემს და ესე დაალაგებულად და გასაგებად და ლამაზად ინფორმაციას ასეთი სიტუაციების შესახებ.